გალბატონ თამარ, პირადად თქვენ როგორ გაიგეთ პრეზიდენტის ის განცხადება, რომ რესპუბლიკური პარტია იყო უნისონში ქართულ ოცნებასთან ერთად, ვინც მარგველაშვილის ადგილს ვერ ხედავდა პარლამენტში და მონაწილეობას იღებდა პრეზიდენტის ვეტოს დაძლევის პროცესში. ლევან ბერძენიშვილმა, თქვენმა თანაგუნდელმა და თანაპარტიელმა ამ განცხადებას უწოდა არაკორექტული, ადამიანურად არასწორი და უმადური. რა სიტყვის დეპუტატი თამარ ხიდაშელი? ჩემს დამოკიდებულებაზე თუ მეკითხებით, მე გეტყვით, რომ ჩემთვის პირადად ძალიან დასანანია პრეზიდენტის მსგავსი ტიპის განცხადება. ეს იყო ძალიან ემოციური განცხადება და ნაცხენი ადამიანი შთაბეჭდილებას ტოვებდა. მე უფრო მეცველი სახელმწიფო ინსტიტუტის წარმომადგენლისგან, სახელმწიფოს მეთაურისგან. როგორც წესი, ბატონი პრეზიდენტი დისტანცირდება ხოლმე პოლიტიკური პროცესებისგან, ან აცხადებს, რომ ის დისტანცირებულია და ის ყველას პრეზიდენტია, თუმცა გუშინდელი განცხადება ნამდვილად კიდევ ერთხელ გავიმეორებ, გავდა ნაცხენი ადამიანი ის განცხადებას. მე ვფიქრობ, ბატონ ლევანს დავეთანხმები იმაში ნამდვილად. მიზეზი რა არის მისი განაცხენების, თქვენ როგორ ფიქრობთ? რატომ არის განაცხენებული პრეზიდენტი? ვერ გეტყვით, ეს ბატონ პრეზიდენტს უნდა ვკითხოთ. ის თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით. ბატონი პრეზიდენტი რო, ბატონი პარლამენტი რო მონაწილეობს ვეტოს დაძლევაში, მაშინ როდესაც პარლამენტარებს მიაჩნიათ, რომ ეს ვეტო დასაძლევია, უკაცრავად ეს ნამდვილად არ გულისხმობს პრეზიდენტის ინსტიტუტის მიმართ უპატივცემულობას. ეს კონსტიტუციით გაწერილი პროცედურაა. თუ პარლამენტი არ ეთანხმება პრეზიდენტის ვეტოს, მას შეუძლია ეს ვეტო დაძლიოს და ეს არავითარ შემთხვევაში არ გულისხმობს პიროვნულ დაპირისპირებას უშუალოდ პრეზიდენტის მიმართ ან ინსტიტუტის მიმართ. ეს ძალიან ჩვეულებრივი მოვლენა არის. გარდა ამისა, ალბათ ბატონ მარგველაშვილს, ბატონ პრეზიდენტს არ დაჭირდება ძალიან დიდი ძალისხმევა, რომ გაიხსენოს ის შემთხვევები, როდესაც ბატონი დავით უსუფაშვილი რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობდა მაშინ, როდესაც ხიდები იყო გასადები პარლამენტსა და პრეზიდენტს, ან მთავრობასა და პრეზიდენტს შორის. სწორედ ამიტომ განაცხადა ბატონმა ლევან ბერძენიშვილმა, რომ პრეზიდენტის მსგავსი ტიპის განცხადებები შეიძლება უმადურობადაც ჩავთვალოთ, იმიტომ რომ ნამდვილად რესპუბლიკური პარტია, მისი ერთ-ერთი ლიდერი დავით უსუფაშვილი იყვნენ ისინი, რომლებიც მუდმივად იცავდნენ პრეზიდენტის ინსტიტუტს. გაგახსენებთ, პრეზიდენტის სასახლიდან გამოყვანასთან დაკავშირებით რესპუბლიკურ პარტიას ჰქონდა ძალიან მყარი პოზიცია და ის ყოველთვის ამბობდა და ძალიან კაფიოდ აცხადებდა, რომ ეს აბსოლუტურად პრეზიდენტის გადასაწყვეტია და სხვა ბევრი შემთხვევები შეიძლება გავიხსენოთ. ასე რომ რა იყო განაცხადების საფუძველი უპირველეს ყოვლისა, ეს უნდა ვკითხოთ სწორედ პრეზიდენტს. დიდი მადლობა და ბოლო შეკითხვას დაგისვამ. დღეს მოქმედმა თავდაცვის მინისტრმა თინა ხიდაშელმა, ყოფილი თავდაცვის მინისტრი ირაკლი ალასანია რუსულ პროპაგანდაში დაადანაშაულა. რაში გამოიხატება თქვენი აზრით ალასანიას პრორუსულობა და რატომ დაუპირისპირდნენ საერთოდ ხიდაშელი და ალასანია ერთმანეთს? ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ თავდაცვის მინისტრმა იგულისხმა ის, რომ ბატონი ალასანიაც აღმოჩნდა ერთ-ერთი იმათთაგანი, მაშინ როდესაც ასეთი თავდასხმები არის თავდაცვის მინისტრის წინააღმდეგ და როგორც წესი ეს თავდასხმები მომდინარეობს ან პრორუსული ძალებიდან, ან უშუალოდ რუსეთის ფედერაციიდან და ამ თავდასხმას კიდევ ერთი შტრიხი შემატა ბატონმა ალასანიამ, მე ვფიქრობ, რომ თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელი სწორედ ამას გულისხმობდა, რომ დასანანი იყო ბატონი ალასანიას ეს საქმე. დიდი მადლობა ქალბატონო თამარ, რომ მონაწილეობდით გადაცემაში. მე ეს იყო ჩართვა ქუთაისიდან და პარლამენტის წევრი რესპუბლიკური პარტიიდან თამარ ხიდაშელი.